სკოლის მოსწავლე. იცოდით თუ არა, რომ საქართველოში არსებობს ერთი პატარა გერმანული სოფელი ელიზავეტტალი. თავდაპირველად ელიზავეტ ტალში ცხოვრობდა 1400-მდე გერმანელი, თუმცა შემდეგ ისინი გადაასახლეს შუა აზიაში და იქვე დატოვეს. დღეს ჩვენ ექსკურსიად მძღოლობას გაგვიწევს ქალბატონი ქეთევანი, აქ მცხოვრები და გერმანულის პედაგოგი და ასევე მათი მოსწავლეები. მოგესალმებით ქალბატონო ქეთევანი, რას ქვი ამბობთ დღეს ელიზავეტტალზე? ელიზავეტტალის შესახებ მისმა შეიძლება თუ დავაკონკრეტებთ არქიტექტურას სხვა თემაა, თუ დავაკონკრეტებთ ისტორიას სხვა თემაა. კონკრეტულად შემიძლია გითხრათ, რომ დღეს წინაშეა ავთენტური სახით შენახული, აღდგენილი, რეაბილიტებული და რესტავრირებული სახლები, საცხოვრებელი სახლები, ეკლესია, სასაფლაო და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ლოკაცია. მადლობა დიდი. თქვენს მოსწავლეებზე რას იხდით? დღეს წინაშეა ჩვენი სკოლის ყველაზე ერთ-ერთი წარჩინებული ბავშვები, უამრავ ოლიმპიადებში და ასე შემდეგ გამარჯვებული ბავშვები არიან და თავიანთი სოფლის ისტორიის შესახებ შეუძლიათ დაუსრულებლად გესაუბროთ. კონკრეტულად მარიამ შეუძლია ამ სოფელს გესაუბროთ ეგრეთ წოდებულ სასეირნო პარკზე, ხოლო ვახტანგი გულგასიზე გვესაუბრება ეკლესიაზე. დიდი მადლობა. მე ვარ მარიამი, ასვეთის საჯარო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლე და დღეს წარდგენთ ილუსტრაციას დღევანდელი ასვეთებისთვის სასიარო ბაღს. დატვირთული დღეები, პლუს ქართენის იყო კვირა დღე და ასევე კვირის ნებისმიერი დღე, როდესაც შორისუყარე გერმანელები მოდიოდნენ პარკში და ისვენებდნენ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან სასიამოვნო. ასევე დაახლოებით საუკუნე ნახევრის არის ეკვიპაროსები და მათი. და ასევე აქ 928 წელს ასვეთებმა ელიზავეტალებმა მოიწვიეს ადოლფ ზაუტერი, რომელიც იყო შვეიცარელი სწავლული აგრონომი თავისი მეუღლით და უცხო ქმარმა გადაწყვიტა, რომ შვილით მოეარა ამ ბაღისთვის და გააჩინეს ორანჟერია ჩითილების და ყვავილების, რომელსაც როგორც ადგილობრივ მოსახლეობაზე, ასევე თბილისშიც ყიდულობდა და შემოსვა თანხას ისევ პატის სალამაზებას. აი ეს უქიერი დუმილით აღადგინდა ყოველთვის ესე ვაკეთებთ, ყოველთვის გერმანელები მოგვაგებულ ხომატაკებს. აბა ბიჭები განვიხილოთ. მიდი. ანუ ეგრეთ წოდებულ ლუსტგარტენში, სასეირნო პარკში გერმანელების პერიოდში ლუსტგარტენი იყო და ჩვენ ახლა სასეირნო პარკს ვუწოდებთ ასე ვთქვათ, მაგრამ თქვენს წინაშეა მემორიალი აფხაზეთში დაღუპული დაცემული ბიჭებისა. თქვენ აუცილებლად მოგისმენიათ ან დინახავთ საშინელი კადრი, როცა ბაბუშევას აეროპორტში, აეროდრომზე უფრო სწორად იწვის შუაზე გახლეჩილი თვითმფრინავი. ემოციების გარეშე ვერ ვამბობ, აი თვითმფრინავში ჩვენი ასულეთელი 12 ბიჭი დაიწვა. მათ შორის ორი ძმა, ერთი ბიძაშვილი. ანუ გურგენი და სამი გვარი ერთად შენიშნეთ აქედან ორი ძმა და ერთი მათი ბიძაშვილი. პატიმი ვინ მინაღებს, უქიერი დუმილი ძალიან ხო? ხო? თავიდან იყო კარლ ლიპკნეხტის ძეგლი, ისა ბიუსტი უბრალოდ და მთელი ქუჩა ერთად რომ გავივლით იყო კარლ ლიპკნეხტის სახელობის ქუჩა. მერე აიღეს კარლ ლიპკნეხტი, რა თქმა უნდა, გერმანელების გადასახლების მერე და დაიდგა იოსებ სტალინის ძეგლი, იდგა ძალიან დიდი, მონუმენტური რაღაც იყო. მერე მოგეხსენებათ რა პერიოდი დადგა და სტალინის ძეგლი მოხსნეს და ეხლა ჩვენი და ეხლა ქვია შვაბების ქუჩა. შოთა რუსთაველის ძეგლი აი შვაბები. ამ ადგილზე რისი დამატება შეგვიძლია? ამ ადგილზე შემიძლია ის დამატება, რომ აი თქვენ გაშენებული იყო ხელოვნური გორა, რომელზეც ყვავილებით დახატული იყო სტალინის და ლენინის პორტრეტი. ძალიან საინტერესოა. ახლა მოგესალმებით ბატონო, ახლა შეგვიძლია ვიაროთ ამ ეკლესიის შესახებ. ეს ეკლესია არის გოთიკური სტილის, გერმანელების მიერ აშენებული და აშენდა 1871 წელს და არის ვაცხოვრის სახელობის. მისი სიმაღლე თავდაპირველად 40 მეტრს აღემატებოდა და 60 წელზე მეტ ხანს ემსახურა ლითერანულ სარწმუნოებას.
ახლა შიგნით ინტერიერზე თან რო ვისაუბრეთ, შევიდეთ და კარგით, წამოვთანდი. არის დააკვირდით ბავშვებო, თარიღზე აიყვანეთ. და აი ამ მოკვეთილიც არის გადავიდეთ. გადავ. ეს არის შესაძლებელი. აი აქ პირდაპირ გახსოვდება საკუთრებული. და ამ ადგილას ეს საკუთრებული დაწყობილიყო ძვირფასი მეცავნელები, ფარდაგები, ოქროს შიგნები, ასევე ძვირფასი მეთანისაგან დამზადებული საეკლესიო რიტუალებისა და შესაძლებლობებია ჭირჭები. თვითონ საჩვენე წელს შენობას ჩაუტარდა რეკონსტრუქცია. ამ რეკონსტრუქციის დროს გაითხარა ორი ორკესტრის და ამ გათხრების დროს აღმოაჩინეს ორი ჩონჩხი და ორი მონეტა. ოქროს მონეტები იყო და გალის ოქტავიანი ავგუსტუსის გამოსახულება. 1953-54 წლებში ხელმეორებით მოგაშენებული მიესი შეცდომა ეკლესიას საბჭოთა ხელმძღვანელობის გადაწყვეტილებით მოანგრიეს გუმბათი და ეს მოხდა იმ მოტივით, რომ იგი აუშნავდა თანამედროვე სოფლის იერსახეს. თავწაკვეთილმა ეკლესიამ მართლაც დააუშნოვა სოფელი. ამ ამბიდან 10 წლის თავზე უკვე ჩაუტარდა შენობას გენერალური რემონტი, რომლის დროსაც აი როგორც ხედავთ, არის აი ეს თაგი გააუქმეს და გააკეთეს ჰორიზონტალური ჭერი. ასევე ამ თაღებზე იყო გამოსახული ფლორის ჭაღები, რომელიც ჩამოტანილი, ისინი ჩამოსცეს და დაშალეს. და აი ამ იარუსებს, რასაც ხედავთ, აი ამ სამწუხაროდ იარუსებისას, ესენი ყველა თავსიკრიდა ერთდროულად და ამებზე კლუბის არსებობის პერიოდში დაახლოებით 350 ადამიანი იყრიდა თავს, მაყურებელი, თვითონ დარბაზში კიდევ 500-მდე მაყურებელი ეტეოდა. ხო და ეს იარუსებიც ჩამოაგდეს და ამ აქტის, ამ მანდატური აქტის შემდგომ, რა თქმა უნდა, დიდი ზიანი მიუღია შენობას და ნაკლებად იყო შესახედავი, მაგრამ 70-იან წლებამდე მაინც ითვლებოდა ერთ-ერთ საუკეთესო კლუბად მთელს, არა მხოლოდ მთელს რაიონში, არამედ მთელს ქვეყანაში. უკვე 70 წლიდან იგი იწყებს კულტურულ საქმიანობას და კულტურის სახლის წოდებას იღებს. კულტურის სახლმა თავისი არსებობის მანძილზე უამრავი კულტურული საქმიანობა აწარმოა, ნაყოფიერ მუშაობას ეწეოდა საკუთარი არსებობის მანძილზე. კულტურის სახლი გახდა შესაძლებლობა აქაური ადამიანებისთვის, რომ ეხილათ ისეთი გამოჩენილი ადამიანები საქართველოს კულტურულ ცხოვრებაში, როგორიც იყვნენ ვერიკო ანჯაფარიძე, წამიში. მოკლედ რომ ვთქვათ, ერთ-ერთი დუქდა სოფელში კულტურული ცხოვრება, სანამ არ მოხდა ადამიანების დაუნდობობით საზარელი ფაქტი და 1971 წლის ნოემბერს წვა და ცეცხლმა შთანხმდა კულტურის საქმე. შემდეგ დიდი ხნის განმავლობაში დაბრუნდა რეკონსტრუქცია და ხელახლავე რაშენებული, რადგანაც ფინანსები არ იყო და ეკონომიკური მდგომარეობა იყო მძიმე, მაგრამ დღეს როგორც ხედავთ მოხერხდა და ჩვენ წინაშე არის წარმოდგენილი. ძველი დიდება დაკარგული, მაგრამ აი ეს ფოტოები აქ რასაც ხედავთ, ყველა ნამდვილი კადრები არის, თან წლებიც არის. თუ გაიგრძელებს. აი ეს ჩამონგრეული როდესაც იყო რეაბილიტირებამდე. ეს აქ ახლოს არ არის ეს შედარებით შორსალი, მარანი სადაცაა დაახლოებით მაგ ტერიტორიაზე და ეს მარანი არის უნიკალური, მაგრამ ძალზე დავარულია და ამიტომ შეიძლება შესრულებაზე დაცვა ცოტა დაიწყო. აბანოები საკუთარი დაახლოებით ახლოსაა, აი სასაფლაოებში გავხსნით შემდგომ არის, ისიც ავარიულია, ისიც დაზიანებულია და ალბათ მომავალში მოვახერხებთ ის აღდგენასაც. იწლებიც გავჩეხეთ ეს იასამნის თაუალის ამოვიღეთ საფლავის ქვები, წარმოიდგინეთ სამხედრო სამუშაოა ჩატარებული. ეს საფლავის ქვები
ამოვკაწეთ, ანუ გავაკეთეთ, აღვადგინეთ წარწერები, ასე რამდენადაც შესაძლებელი იყო. დადგა მე რაღაცა თქმა უნდა ცოტა დიდი ძალა გჭირდებოდა და როგორც ხედავთ, მიიღო ის სახე, რაც ჰქონდა 200 წლის წინ სასაფლაოს. გაკეთდა შუაში მემორიალი მთლიანად, მაშინ ესე კი არ იყო, რომ წრეზე და რაღაც. უბრალოდ ჩვენ მივეცით ესეთი სახე წრე და ასე შემდეგ, ეს იყო უდიდესი პროექტი, ერთ-ერთი წარმატებული პროექტი, ასე რომ ეს სიამაყით შემიძლია თქვა, რომ ამაში დიდი ლომის წილი აქვს დაგებული ასურეთის სკოლის მოსწავლეებსაც. ეხლა გერმანულენოვანი თუ ხართ, დააკვირდით და წაიკითხეთ წარწერები, სადაც წრეზე შევალთ. ეს იყო ძირითადად, რა თქმა უნდა, შლეხტები და ასე შემდეგ გვარებს დააკვირდით. თავარი აქცენტი რაზე დააკვირდით. რაღაც წლებია იქ ისეთი მითითებული, ძალიან ბევრი იმაზე ქვაზე არის ამოკაწკული ასაკი, რომელიც არის პატარა ასაკის ბავშვები ძირითადად და რატომ. სოფელში გაჩენილა დაავადება, ეგრეთ წოდებული ტიფი, მუცლის ტიფი, ალბათ თუ რაღაც ტიფია, და ძალიან ბევრი განსაკუთრებით ბავშვი შეუწირია ამ იმას და ანუ რის თქმა მინდა ეს საფლავის ქვები რაღაცა ისტორიას მოგვითხრობს, აუცილებლად მოგვითხრება სოფლის ისტორიას და ასევე ერთი ფაქტი მინდა გითხრათ. ამ სასაფლაოს სტუმრობდა ძალიან დიდი წარმომადგენლობითი დელეგაცია გერმანიიდან. ბუნდესტაგის წარმომადგენლები იყვნენ, იყო ესეთი კარინ შტრენცი, ანგელა მერკელის პერიოდს გეუბნებით, მერკელის დაახლოებული მეგობარი, მოვიდა ნახა და გაოცებულმა ბუნდესტაგის ხდომაზე გამოაცხადა, თქვა, რომ მოვიარე განსაკუთრებით სამხრეთ კავკასიამ კურირებდა ამ აღდგენის სამუშაოებს და მე ანალოგიური რაც ვნახე ასურეთი ელიზაბეტალში არ მინახავს. არანაირი ვანდალიზმი არაფერი, საფლავის ქვები აღდგენილი, მოფერებული, აღდგენილი, ყველაფერი ის არისო და აღნიშნეს ეს ფაქტი, რომ თან სოფელმა არ დაგავიწყეთ ბავშვებო, გამოიარა მეორე მსოფლიო ომი, ანუ ჩვენი დიდი სამამულო ომი, ხო? გამოიარა და ამ დროს სოფელში ცნობა რომ მოდის, რომ ის დაიღუპა, ეს შვილი ისა და საფლავს რომ არ შეურაცხყოფ და შეინახავ ესე. ვართ თუ არა ამ კუთხითაც ტოლერანტები და მაგრები ქართველები? შეგიძლია დაათვალიეროთ. წავედით ბავშვებო, ბევრმა გერმანელმა ნახა აქ თავისი წინაპრის საფლავი. დააკვირდით როგორი ძველებური მოხატულობაა თავის. ისინი არ
that make me crazy? Does that make me crazy? Probably. Come on now, who do you think you are? How, bless your soul. You're everything in control. And ever since I was little, little looks like fun. And it's no consequence I've caused. And I can die when I'm done. აბა არ შემარცხინოთ ახლა არ შემარცხინოთ ვაი ნელა go მე რამე გავარდია Rakita, sota akita daviche, kasi dai chada inisveria burse. Vexmareba. Vins kavardan, vai? Ara, moxda dachilebi akit arიან. Aegri, aba. Double.